და მოვიწყდა როგორ იწერება ეს. მოგესალმებით, მე ლუკა კალატოზი ვარ და შაბათის 2 წუთია. მითხრეს რომ თუ კარგად მოიქცევი ამ განათებასაც ჩაგირთავთ მერეო. პირველ რიგში უნდა გამოვავლინოთ წინაკურის გათამაშების გამარჯვებული და ეს არის ტატო დაბრუდა. ვიდეოში მომახვედრე არ მინდა მოგებაო. შაბათის 2 წუთი მაისური და ტექნიკაზე ვაუჩერი შენია შეგიძლია თუ არ გინდა დავიტოვა არაა პრობლემა. ხუმრობ, შეგიძლია i+ მიწერო Facebook-ზე დეტალებისთვის. ახლა კი რა შეეხება ჩვენს დღევანდელ განხილვას. ეს არის რამდენიმე თვით დაგვიანებული განხილვა PlayStation 5-ისა. ამხელა უბრალოდ. ამ კონსოლს სადღაც 7 წელი ველოდებოდით და ვნახოთ თუ გაამართლა მოლოდინები. დავიწყოთ ზომით, საკმაოდ დიდი და მძიმე არის, როგორც ყველა დაინახეთ. PlayStation 4-ს რომ ჩაიგდებდი ჩანთაში და წაიღებდი სადმე, ამის ეგრე წაღება გაგიჭirdებათ. რაც შეეხება შიგნეულობას, 16 გიგაბაიტიანი RAM-ი აქვს და 825 გიგაბაიტიანი hard drive-ი. წინათაობის HDD-სგან განსხვავებით, ეხა იყენებენ SSD-ს, რაც პირდაპირ აისახება კონსოლის სისწრაფეზე და თამაშების უფრო სწრაფად ჩატვირთვაზე. აი ის მომენტი აღარ გექნებათ, რა თამაშის ჩართვას რო დააჭერდა, ცოტა ხანი ტელეფონს რო აიღებ, რო სკროლო. სანამ ჩაირთვება. რაც შეეხება დიზაინს, ძალიან ბევრ RAM-ს ადარებდნენ ინტერნეტში, როუტერიდან დაწყებული, შენობით დამთავრებული, მაგრამ მე ერთს გამოვარჩევდი. აბა გაახილე თვალები გიო. არასებულს PlayStation-ი! კაგე ხუმრეთ. კიო. სასაცი ლობჭო, სასაცი ლობჭო, მაგის გაგიჭირო. ბოდიში აღარ ვიზო. ისე პრანკებსაც აქვს საზღვარი და ვიცოდეთ რაზე უნდა ვიხუმროთ. რაღა თქმა უნდა უნდა ვისაუბროთ კონტროლერზეც. შემეძლია თამამად უთქვა, რომ მართლაც შემდეგი თაობის ჯეოსტიკია. ვიბრაციის ახალი და უკეთესი იმატორები აქვს, რაც რეალიზმის შეგრძნებას ტოვებს უფრო, ვიდრე წინა თაობა. ასევე აქვს adaptive triggers, რაც იმას ნიშნავს, რომ შეწინააღმდეგების ფუნქცია აქვს errors და errors და უფრო რთულად ეჭირება სხვადასხვა შემთხვევებში. აი მაგალითად 2+1-ის თამაშის დროს თუ თქვენი მოთამაშე დაიღალა, ამ შემთხვევაში უფრო რთულად ეჭირება სირვილს. ძალიან კარგი დამატებაა ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, საწოლის ქვეშ ძალიან მარტივად ეტევა, მაგრამ მე დაგჭირდებათ დიდი HDMI კაბელი, რომ ტელევიზორამდე მიწვდეს. რაც შეეხება ფასს, PS5 i+ში ღირს 450 ლარი. ჰა? რა ვერ გაიგეთ 400 ლარი. კაი ხო, დიჯიტალური ვერსია ღირს 3899 ლარი, ხოლო სტანდარტული ვერსია კი 4399 ლარი. აქ ის ხუმრობაც არ ჩაჯდება თირკმელის გაყიდვაზე. ერთი არ ყოფნის. ჰე, რა იყო 200-იანი ბინომოყვება? დაგასწარით ესეც კომენტარებს. რა თქმა უნდა, ისევ ვათამაშებ ჩავათის 2 წუთის მაისურს და ტექნიკაზე ვაუჩერს. მოსაგებად კი უნდა დაალაიქოთ YouTube ვიდეო და უნდა გააზიაროთ Facebook ვიდეო რაიმე სათაურით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ განხილვამდე.